მოგესალმებით, ეს გადაცემა აგროჩევებია. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ზუგდიდში, სოფელ დარჩელში, ბატონ კახაბერ ასათიანის თხილის ბაღში, სადაც ჩატარდება აგროტექნიკური ღონისძიება. აქ იმყოფება ბატონი გიორგი თოდუა, რომელიც გახლავთ საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციის გენერალური დირექტორი. მოდით ახლა მივიდეთ მასთან და უფრო კონკრეტულად აგვიხსნის, თუ რა აგრო ღონისძიება უნდა ჩატარდეს დღეს ამ კონკრეტულ ლოკაციაზე. მოგესალმებით ბატონო გიორგი, თუ შეიძლება ჩვენს ტელემაყურებელს უფრო დაწვრილებით რო აუხსნათ, თუ რა აგროტექნიკური ღონისძიების ჩატარებას აპირებთ დღეს ამ თხილის ბაღში. კი ბატონო, პირველ რიგში ბატონ ამას დიდი მადლობა მომძანებისთვის. ჩვენ დიდი ხანია თანამშრომლობთ თქვენთან, ასევე ბორნ სოფქიმიასთან. ისინი არიან ჩვენი ასოციაციის გენერალური სპონსორიც, როცა ვატარებთ ყოველწლიურ კონფერენციებს. ასევე ჩვენ თანამშრომლობთ სინჯენტას წარმომადგენლობასთან, ცხადია, და გვაქვს ძალიან დიდი წარმატება, მინდა გითხრათ. დღესაც ჩვენ ვიყოფებით ერთ-ერთი წარმატებული ფერმერის ბაღში, სადაც ჯერ კიდევ პირველი სამლობა ტარდება, იმიტომ რომ უამინდობის გამო, ვიცით ხომ, ფაქტიურად 20 დღით და ცოტა მეტით გადმოიწია სამლობების დაწყებამ, ანუ აგროვადებმა, მოდი ასე ვთქვათ. და ასე რომ, ხო, მთელი აპრილი ფაქტიურად წვიმდა, ნუ მარტი თავისთავად, და შარშან ამ დროისათვის ჩვენ უკვე მეორე სამლობას ვასრულებდი, თუმცა აქ არაფერი საშიშ და საგანგაშო არაფერი არ არის. მინდა იცოდეს, ვისარგებლებ შემთხვევით, და იცოდეს იმ 25000-ზე მეტმა ფერმერმა, რომელიც არის ჩვენთან გაწევრიანებული სამეგრელში, გურიაში, იმერეთში, კახეთში, აჭარაში, სადაც კი თხილი იწარმოება. და ამიტომაც ახლა ჩვენ ჯერ კიდე გვაქვს დრო, დაახლოებით ალბათ 15-16 რიცხვამდე ამას მოვრჩებით პირველ წამლობას, გოგირდის მთიო ვიჯეტი ამ შემთხვევაში და მოსეტამის კომბინაციით წამლავთ. აქ იგულისხმება ტკიპის წინააღმდეგ, გოგირდი, ნაცრის და სხვა დაავადების წინააღმდეგ, ფაქტიურად სანიტარული ესეთ წამლობა მიმდინარეობს. და მე უკვე მივყვებით, აქ აგრონომები არიან და ისინი უფრო დეტალურად ისაუბრებენ. მთავარი მესეჯი მინდა დღეს ჩვენს ტელემაყურებლებს და ათასობით და ათიათასობით ფერმერს მიმართო, რომ წამლობის პროცედურა, ეს არის პირველ რიგში მცენარეთა დაცვა. აქ არ იგულისხმება მხოლოდ ფაროსანა წინააღმდეგ ბრძოლა, ხო, ან სხვა დაავადების წინააღმდეგ ბრძოლა. ეს არის, აი ხედავთ, ხო, როგორ ჯანსაღი ბაღია. აი თქვენ უკვე რამოდენიმე წელია, ბოლო 3 წელია, მინიმუმ 6ჯერ და 7ჯერ ხდება წამლობები. და ხაზი მინდა გაუსვა, რომ აქ არ არის რაღაცა შხამ ქიმიკატებზე საუბარი, აქ არის საუბარი ჰერბიციდებზე, ზოგადად პესტიციდებზე, ფუნგიციდებზე და ასე შემდეგ. ნუ სასუქებით ნიადაგის ნაყოფიერება იგულისხმება. ჩვენ ვცდილობთ, რომ აი მაქსიმ ნაკლებად ისეთი პრეპარატები გამოიყენოს, სწორედ ბორნ სოფქიმიას და სიმჯენტას პრეპარატები გახლავთ, ისეთი პრეპარატები, აი რომელიც როგორც არის, მაგალითად გოგირდის შემცველი, სპილენძის შემცველი, ფოთლოვანი კვება, სასუქები, ხო, აი იტალიური სასუქები განსაკუთრებულად, ისეთი მაღალხარისხიანი შვეიცარიული, მათ შორის არის თურქული პროდუქცია, რომელიც მაღალი ხარისხით გამოირჩევა. და აი სწორედ ამას ურჩევ, და არა რაღაც განსაკუთრებულ რაღაც ქიმია და შხამ ქიმიკატებზე საუბარი არ არის. და სხვათა შორის ახლა წელს არის ესეთი, არის ესეთი კატეგორია ადამიანების, რომელსაც აწყობთ, რომ თვითონ შეიწყიდონ დაბალი ხარისხის თხილი იაფად და მერე გადამუშავების შედეგად უფრო მეტი მოგემანახონ. ჩვენი მიზანი ეს არ არის, ამას გამიგეთ? ჩვენი მიზანი პირიქით არის ის, რომ მიიღონ 42, 43, 45%-იანი გამოსავლიანობა. და ტერმინოლოგიებს ხმარობ, ეს ყველა მიცის. ხო, რა თქმა უნდა, ეს იდეალური შედეგია მეტყველების ირიგაციის გარეშე. ეს ნიშნავს, რომ აი მაგალითად შესაძლებელი იყო და ძალიან ბევრმა ფერმერმა წარმატება, რომელსაც 6ჯერ ჩაატარა წამლობა, ანუ ეს ყველაფერი ყველა სახის დაავადებებში, ხო, მინიმუმ 9 ლარად ჩააბარეს წელს. ეს არის ჩვენი მიზანი, და რა ის, რომ მიიღოს ვიღაცის ინტერესის გამო, ვიღაც გადამამუშავებელის ინტერესის გამო ფერმერმა რო ჩააბაროს 7 ლარად მაგალითად და 25%-იანი თხილი, და დანარჩენი იქ რაღაც დამპალი მეორე ხარისხოვანი მაინც რეალიზაციაში გაუშვას და მაღალი მარჟა ნახოს, ეს ჩვენი ინტერესი არ არის. ჩვენ ვართ ფერმერთა, ანუ თხილის წარმოებელთა ასოციაცია ვართ, და ვართ სწორედ ინტერესების, ფერმერთა ინტერესების გამტარებლები. აქ არის
განსხვავებაში ვიღაცებს ეშლებათ. ჩვენ ვართ მხოლოდ აი ეს არის ჩვენი ფუნქცია. ამიტომაც ჩვენ დავაფუძნეთ უკვე 3 წელია აქ არისო ხო სამეგრელო გურიაში განსაკუთრებულ დასავლეთში ცენტრ დაცვის მიმართულებით გამოსვლა რკუნდა. ჩვენ დაუკავშირდით სწორედ ბატონ გიას კორძაძეს ბორცობქიმის წარმომადგენელს და აი ჩვენ დავაფუძნეთ ჩვენს მეგობრებთან პარტნიორებთან ერთად ფერმენტ ამოსახურების ცენტრები ზუგდიდში, წალენჯიხაში, ჩხოროწყუში, გურიაში, იმერეთში, მოკლედ და ვაპირებთ ამის გაგრძელებას. გადაცემაში უკვე იყავით, კი ბატონო, კი. ვაჩვენეთ ჩვენს ტელემაყურებელს რუსთაველის 209. კი ბატონო, თავსებული საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციის სერვის ცენტრი, იქ ვესო თანამედროვე სტანდარტები, სადაც კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. ნაციონალური აგრონომი. კიდე რას გვეთყოდით, ბატონო? დიახ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და პლუს, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მოდის ფერმერებისგან ამას. ჩვენ როცა დავდიოდით და თხილის გადარჩენაზე ვესაუბრებოდით ხალხს, ნუ ბუნებრივია მაშინ ახლა პირველადი განწყობა ფერმერების მხრიდან იყო, რომ თხილს მაინც არაფერი არ შველის და ყველა დადიხართ. მაგრამ მე აი როგორც ბატონი კახა ხო დღეს ჩვენი ფერმერი გია და სხვები არიან, ლადო, აი დიდი ეს გუნდი თავიდან ვიყავი ძალიან ცოტა, ვიყავით გეთქვით ხუთი კაცი ვიყავით, ხუთი 10 და მე შემოგვემატა, მე გაყვიდა 1500, მე 15000, 25000 და ნუ აი ძალიან დიდია როლი სოციალური ეროვნული სააგენტოს ბატონ ლევან დავითაშვილის, ჩვენი ძალიან დიდი მხარდაჭერია სოციალური ეროვნების მინისტრის, აგერ ხედავთ ხო ეს ჩვენ დაგვირიგდა ანუ თხილის მწარმოებლებს ასოციაციას გადმოსცეს და ჩვენ გადავეცით სარგებლობაში ფერმერებს. ეს რომ დამატებითი მოტივაცია იყო ხო თავისთავად, ეხლა შესაძლებელი აპარატია და თვითონ ჯგუფს აქვს ერთი ლიდერი არის პასუხისგებელი მოვლაზე და ჯგუფი შედგება 10-12 და ფერმერისაგან 10-12-13 ჰექტარია და ერთმანეთს ეხმარებიან. ეხლა ხედავთ ხო? აქ არის მხოლოდ მატერიალურადაც ეხმარებიან. არის შემთხვევები, როდესაც იგივე განმადებას ღებულობს ის, ვინცაც აი შედარებით კარგი, ასე ვთქვა, საბანკო პირობები აქვს, ისტორია აქვს, იცით ხო? და მე ერთმანეთს ეხმარებიან. იგივე ჩვენ სხვადასხვა ბანკებთან უკვე თანამშრომლობ დიდი ხანია, განმადების პროცესი მიმდინარეობს ფერმერთა ამოსახურების ცენტრებში შეუძლიათ მიმართონების მიერ დროს და პლუს წელს დაგვიხმარა ძალიან ლიბერტი ბანკი და აგრობარათები დამზადდა. ეს ძალიან კარგი შესაძლებლობაა. ეს არის იგივე განმადების ბარათი, ანუ მუშაობს ოვერდრაფტის პრინციპით, შესაძლებელია და მე როგორც ვიცი, ახას კახამ გამოიყენა ეს ბარათი. მაგალითისათვის თუ მივიღებთ ჰექტარზე და ახლობით 1000 ლარიან აგრობარათს, შესაძლებელია ამ აგრო იმ 1000 ლარში იგულისხმება ბუნებრივია ბანკის საკომისიოც. ეს უნდა ვიცოდეთ, იმიტომ ეს ახან იცით ხო, ყველა ახლეს ახსნა ჭირდება ხო, ძველი ახალს ხშირად ებრძვის ხოლმე და აი ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რომ ამ 1000 ლარში 11% არის ბანკის საკომისიო, 6 თვის მერე უკვე მე-7, მე-8, მე-9 თვეს თანაბარი, თანაბარად, ანუ თუ გავყოთ ხო, ესე იგი 1000-ი გავყოთ 3-ზე, მე-7, მე-8, მე-9 თვეს, ეხლა თუ ავიღეთ ფაქტიურად მოგვიწევს საბოლოოდ დაფარვა, ანუ საშეღვათო პერიოდია და საბოლოოდ დაფარავს ფერმერი ბანკის აი ამ ესე კრედიტს იანვრის ბოლოსთვის. აი ასეთი ნორმალური და საშეღავათო პერიოდია, ესეც ბუნებრივია. ესეც საიდან მოდის ეს ინიციატივა? ფერმერებმა გვითხეს, კი ბატონო, გვითხეს, რომ კარგია აპარატი, კარგია, რომ ცოდნას გვაძლევთ, კარგია, რომ ჯგუფები შევქმენით, კარგია ისიც, რომ ფერმერთა მომსახურების ცენტრები გვაქვს და დაუკავშირდით ახლა პროფესიონალებს, იმპორტიორებს, ეგრეთ წოდებულ იმპორტ პროვაიდერებს, ხო, როგორც ბატონი გია, ხო, მთელ საქართველოში ერთი ცნობილი ფირმასთან და სინჯენტასთან გვაქვს ურთიერთობა, ხო? მაგრამ გვითხეს, რომ ფინანსური წვდომაში, ფინანსურ წვდომაში თუ დაგვეხმარებითო. და სწორედ დაუკავშირდით და ფაქტიურად ხუთი საფინანსო ორგანიზაცია და ბანკი არის ამაში ჩართული. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და ჩვენ უკვე შეიძლება ითქვას, რომ თხილის გადარჩენის პროექტში უკვე არ ვართ ჩართული. ეს მინდა რომ ყველა მიცოდეს. თხილის გადარჩენისთვის ჩვენ ვიმუშავეთ ბოლო 3 წელი. ხოლო მიმდინარე წლის გამოწვევა გახლავთ, რომ მივიღოთ ასოციაციის, ეგრეთ წოდებული ასოციაციის ხარისხი. ეს არის პრემიუმ ხარისხი, რომელიც გულისხმობს მოს იმას, რომ ეხლა ტერმინოლოგიებს ვიხმარ, მაგრამ ეს უკვე ყველა მიცის, როგორც გამოსავლიანობის დადგენა ჩვენ საშრომებში და პარტნიო საშრომებში უკვე ყველასთვის ცნობილია, როგორ რა ხდება, ხო, ფერმერის ნებისმიერი თვითონაც აკეთებენ უკვე გამოსავლიანობას და იციან როგორ განსაზღვრონ ფასი, ხო? ამიტომაც მიუმართავ ფერმერებს, რომ თუ ჩვენი თხილის ხარისხი დააკმაყოფილებს ეგრეთ წოდებულ ეს ასე ვთქვათ ასოციაციის პრემიუმ ხარისხს, რომელიც გახლავთ
ფარული და ვიზუალური სიდამპლის ჯამი არ უნდა აღემატებოდეს 3.1%. ეს იციან თვითონ და ამიტომ არ აი არ ვახდენ განმარტებას. მაშინ ამ შემთხვევაში უკვე შესაძლებელი იქნება რომ მინიმუმ 50 თეთრს დაემატოს. ანუ ჩვენ შეგვიძლია დამატებით ღირებულებას ხარისხისთან გამომდინარე და შესაძლებელი იქნება რომ მინიმუმ 50 თეთრს შეიძლება მეტის მეტად მოახდინოთ რეალიზაცია ჩვენს საშრობებში და ასევე პარტნიორ საშრობებში და სხვაგანაც ნებისმიერ ადგილას, იმიტომ რომ იქნება უკვე ფაქტიურად ხარისხი განაპირობებს ფას და ამისთვის ჩვენ კიდე ბევრი უნდა ვიმუშაოთ, იმიტომ რომ წამლობასთან და ნიადაგის ნაყოფიერებასთან ერთად მნიშვნელოვანი იქნება მოსავლის აღებაც. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამაზე შეიძლება მე ბოლოს ჩვენ კიდევ გავავრცელოთ ყურადღება, თუ როგორ უნდა ავიღოთ ეფექტურად მოსავალი, რომ მივიღოთ სწორედ ის პრემიუმ ხარისხი, რომელზედაც ვისაუბრე ახლა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ახლა თქვენ კაცში ხედავთ ბატონ ლადო თორიას, რომელიც გახლავთ საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციის მთავარი აგრონომი. გამარჯობათ ბატონო ლადო. გამარჯობათ ბატონო. რა აგრო ტექნიკური ღონისძიებებს ატარებთ კონკრეტულ ბაღში, თუ შეიძლება ჩვენს ტელემაყურებელს უფრო დაწვრილებით რომ აუხსნათ? მოგესალმებით ბატონო რამაზ, მე გახლავართ ლადო თორია, საქართველოს ხელის წარმოებათა ასოციაციის უფროსი აგრონომი. ჩვენ დღეს ვიმყოფებით ზუგდიდის საიო სოფელ დარჩელში, ბატონ კახაბერასათიანის ხილის პლანტაციაში, სადაც მიმდინარეობს საქართველოს ხილის წარმოებათა ასოციაციის მიერ შემუშავებული სქემის თანახმად პირველი წამლობა. პირველი წამლობა თავისთავში მოიცავს სინჯენას პრეპარატის თიოვით ჯეტის და მოსეტამის ერთობლივ კომბინაციას, რომელიც გამოიყენება ბუგრებისა და სხვა მავნებლების საწინააღმდეგო საშუალებად. დღეს ახლა მიმდინარეობს, როგორც გითხარით, აქ არის 1 ჰექტარი თხილის პლანტაცია, სადაც გაშენებულია 550 ძირი თხილი და როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი წამლობის სქემა მოიცავს 6 წამლობას, რომლის სწორი და განუხრელი დაცვით ბატონ კახაბერასათიან შარშან ქონდა კარგი შემოსავალი, დაახლოებით 54%-იანი თხილი, 5 ტონამდე თხილი, რომელსაც შეეცდება წასო კიდევ უფრო, აი მოგეხსენებათ, ხედავთ თქვენ თვითონაც, აი ფრეზირება ჩატარებული აქვს, პირველ წამლობას ახლა ატარებს და ეს პირველი წამლობა ვადებში გადაიწია, იმიტომ რომ იყო წვიმები, იყო ცუდი დარი, ანუ ამინდი იყო ცუდი, გამომდინარე აქედა დაახლოებით 15-20 დღით გადაიწია პირველმა წამლობამ, მაგრამ დაგვიანებული არ არის, გამომდინარე აქედა მიმდინარეობს პირველი წამლობა და ბატონ კახაბერი შეეცდება რომ წელს შარშანდელი მოსავალი რაც ქონდა მასზე მეტი მოსავალი მიიღოს და კიდევ უფრო მეტი ხარისხიანი პრემიუმ ხარისხი მოგეხსენებათ არის, ანუ მთლიანობაში ფარული ნაკბენიც და ვიზუალური დაბლეც არ უნდა აღემატებოდეს 3.1%-ს, რომლის ანუ ასეთი თხილის მიღების შემთხვევაში ფერმერი მიიღებს დამატებით თხილის ფასის დაახლოებით 50 თეთრით უფრო მაღალ ფას და გამომდინარე აქედან ბატონი კახაბერი შეეცდება რომ ასეთი ხარისხის პრემიუმ ხარისხის თხილი მიიღოს 6-ვე წამლობის ჩატარებით. ამას დამატებით კიდევ არა მარტო წამლობა არ შველის ამას, იმიტომ რომ აუცილებელია დროული მოკრეფა, დროული შრობა, დროული დასაწყობება და ყველაფერი ეს ერთმანეთში კომბინაციაში როცა იქნება, მაშინ ნამდვილად შესაძლებელია რომ მიიღოთ ასეთი ხარისხის თხილი და მოუწოდებ თითოეულ ფერმერს, თითოეულ ასოციაციაში გაერთიანებულია დაახლოებით 3000-მდე ფერმერი და თითოეულ ფერმერს და ასევე არა ასოციაციის არაწევრ ფერმერებს მოუწოდებ რომ დაიცვან სქემა, განახორციელონ შესაბამისი წამლობები, არ დაიზარონ და შედეგიც არ დააყოვნებს და ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. ბატონო ლადო, მე როგორც ვხედავ ეხლა მცენარეს წრიულად აქვს ახალგაზრდა ამონაყარი, რომელიც როგორც მე ვიცი, უნდა მოშორდეს მცენარეს სანამ გამონასყვის პერიოდი დაიწყება. დიახ. აუცილებლად აგერ თქვენ ხედავთ, კარჩი ხედავთ, რომ ბატონ კახაბერს ნაყიდი აქვს სინჯენდას პრეპარატი რეგლონსუპერი, რომლითაც მოხდება აღნიშნული ამონაყრების კონტროლი, შეიწამლება ეს აღნიშნული ამონაყრები, მაგრამ ერთი წამლობა არ შველის, მას მეორეჯერაც დაჭირდება, იმიტომ რომ შეტანილია თავის დროზე კომბინირებული სასუქები, შეტანილია ფოთლოვანი კვება თავის დროზე ექნება იზაბიონის სახით მცენარეს, გამომდინარე აქედან მცენარე როცა ძლიერი არის ამონაყარსაც უფრო იმადიკედებს და მეორე წამლობას დაჭირდება. იზაბიონი ერთ ერთი პრეპარატია. დიახ, რომელიც მესამე წამლობის დროს სინჯენდა კი ბატონო, ანუ წარმოადგენს კომპანია ბორსოფ ქიმია ასოციაციის გენერალური სპონსორი. დიახ და ძალიან კარგი პრეპარატია და გირჩევთ რომ გამოიყენოთ, რამე თუ გამოცდილია და ნამდვილად კარგად მუშაობს. რას ეთხოვთ კიდე ჩვენს ტელემაყურებელს?
ჩვენს დაელე მაყურებლებს ვეთყოდი რომ დაიცვან სტრელი წარმოებოთა ასოციაციის მიერ შემუშავებული სქემა ჩაატარონ აუცილებლად წამლობები და შედეგიც ძალიან კარგი ექნებათ. დიდი მადლობა. მე მინდა წარმოგიდგინოთ საქართველოს სტრელი წარმოებოთა ასოციაციის ძალიან ისეთ განსაკუთრებულად აქტიური და წარმატებული ფერმერები გია ჩანგელია და კახა ასათიანი შარშანაც ჩვენ გვაქვს და ვიცით უკვე წლებია თანამშრომლობთ, გვაქვს ინფორმაცია რომ წარმატებული სეზონი ჰქონდათ. პირდაპირ ნუ ხარისხზე ვიტყვით, ხარისხი კარგი ხარისხია, ხო გაქვს 54%? ო კარგია, რამდენად ჩააბარეთ? 9 ლარი. 9 ლარი. Ну, ფაქტიურად ეხლა 9 ლარი ნიშნავს რომ აი ესეთ პირობებში რაც ჩვენ ჰქონდა, თქვათ შედარებით ძიძაწლებთან, ძალიან კარგი შედეგია, თუმცა ჩვენ არ ჩერდებით, ხო? თქვენც ვიცი რომ კარგი შედეგი ჰქონდათ. თქვენ პროცენტული გამოსავლიანობა კარგი იყო, ხო? კარგი იყო, კი. და ფასიც მისაღები, ხო? მისაღები, 9 ლარი, ეს უკვე მისაღები ფასია. კი ბატონო, სხვა მისაღებია, თუმცა ჩვენ ყავს ისეთი ფერმერები, რომელსაც ოდნა უკეთესი შედეგიც ჰქონდა და უფრო მეტი, თქვათ, მიიღეს შემოსავალი, ჩვენ არ უნდა გავჩერდეთ ერთ ადგილას. ეხლა ჩვენ პირველ წამოვთ და პირიქით, უნდა განვავითაროთ, უნდა გავიზარდოთ და უნდა გავზარდოთ მოსავალი როგორც რაოდენობრივად, ასევე ხარისხობრივად, ხო? ხარისხზე მინდა ერთი რაღაცა გითხრათ, რომ ეს ფაქტიურად სიახლეა, ჩვენ ეხლა მუშაობთ არამხოლოდ თხილის გადარჩენაზე, არამედ უნდა ვიმუშაოთ განვითარებაზე, უმაღლესი ხარისხის მიღებაზე და ჩათვალეთ, რომ თუ ჩვენ მივიღებთ, აი როგორც წინაზე აღნიშნე კიდევაც მთლიანად, იცით ხო, ფარული სიდამლი კი იცით ეხლა, ფაულჭო რაში ეს იცით ქვენ ეს ყველაფერი. შესაძლებელია ანალიზის ზუსტი ასე თქვა გაკეთება ჩვენს საშრობებში და ასევე პარტნიორ საშრობებში, იცით ხო, აი ნაცატო კოკი, დარჩელი, კიდე სხვა, კიდე შენდება სხვა, ეს მხოლოდ ზუგდიდზეა საუბარი, თორე პარაგენებშიც აშენდება უსრებლად. ლაბორატორიაში თქვენ იცით როგორ დაადგინოთ ხარისხი, ანუ თუ მთლიანობაში ფარული და ვიზუალური სიდამრე 3/10-ს არ აღემატება, ეს იქნება აი ნამდვილად პრემიუმ ხარისხის ასოციაციის ხარისხი, სადაც ჩვენ მივიღებთ უკვე გაცილებით უკეთეს ფინანსურ დანამატსაც, ალბათ საშუალოდ 50 ტეტრი მინიმუმ. ეს მოგცემ თქვენ საშუალებას იმისა, რომ ფაქტიურად ეხლა ორტონაზე 50 ტეტრი 1000 ლარია და ფაქტიურად თქვენ დაფარავთ იმ ხარჯებს, ნუ რაღაცა წამლობის ხარჯებს დაფარავთ, ხო? და რაღაცა ნაწილობრივ სასუქი შეიძლება დაფაროთ. ეხლა რა წამლით წამლავთ ჩვენ შემოვიჯეტი და მოსეტანი. მოსეტანი, ეს არის გოგირდი. გოგირდია და თუ ტკიპასაც დამდგვა, ხო? კი, გავაზავეთ ეხლა ზუსტად ამ დროს, ამჟამად. ხო, ნუ ამინდობის გამო ჩვენ ეხლა ცოტა დაგვაგვიანთ. დაგვაგვიანთ. ერთი 20-25 დღე, მაგრამ არ აუშავს. კარგი ნორმალურად ვიზუალურად კარგად გამოიყურება. მერე უკვე ჩვენ ფაქტიურად აი 5 დღეში თქვა უნდა გვექნება რომ ჩავეტიოთ პირველ წამლობას და მერე უკვე მეორე წამლობაზე გადავიდეთ. ეს არის უკვე ბუგრებსე, ხო? და მერე უკვე ზედა დაცვა წამოვა, კიდე სხვა აი ტოპაზი წამოვა, იზაბიონი რომელსაც შაშა სხვაშვილის კარგად იმუშავა, ხო ესე? ძალიან კარგი. თქვენ აი ამაზე მინდა გამოგხმარდება რომ მოსავლის აღების დროს პირველად რაც შემოსიუდება, ხო? ის ცალკე ავიღოთ, გავაშროთ და ასაწყობოთ, იმიტომ რომ იცით, ხო, მოსავლის აღების პროცესში, აგვისოს დასაწყისში ტენიანობა არის მაღალი, ჩვენ თქვით, ხო, პროდუქტის დაახლოებით 25-დან 30. აი ეს არის მარტო პრობლემა, თორე დანარჩენი ეს, აი ის უნდა მოვაგვაროთ აუცილებლად. ხო და გია, იმას ვამბობ, რომ ეხლა ჩვენ თავის როზე აი მაქსიმალურად ჩვენ წამლობა კარგია, სასუქი კარგია, ყველაფერი რასაც ვაკეთებთ, სანიტარია და ასე შემდეგ შესუფთავებ, მაგრამ მოსავლის აღებას მივაქციოთ უნდა აუცილებლად. ძალიან თქო, ეხლა თქვენ აქ ძველი დარჩელი გიცნობთ, ისედაც ჯგუფის ლიდერები ხართ და ყველას უთხართ სხვათაშორის ეს უნდა წამლობა, ამასაც კონტაქტური ჰერბიციდები ჭირდება, ხო? ის რეგლორი და ესენი ყველაფერი, ეს თქვენ იცით. ხო და უნდა უთხრათ, რომ ეს რეგლორ სუპერი კარგი ის არის, ხო, პრეპარატი თქვენ უკვე იყენებთ რამოდენიმე წელია, ეხლა ახალი შესხურებული გან, ხო, როგორც შეცი და უკვე ნუ ამას ის იმუშავებს, 2-3 დღე ჭირდება ამას და ხალხს უნდა უთხრათ, რომ მცენარეთა დაცვა აუცილებელია და პლუს კიდე მოსავალი უნდა ავიღო თავის დროზე. ეს არის ახალი, ამაზე განსაკუთრებული ყურადღება არ მიგვიქცევია ჩვენ წინა წლებში, იმიტომ რომ იცით, ხო, თავიდან ხალხი მივაჩვიეთ იმას, რომ აგერ აპარატი, აგერ შეწამლე, თუ ინფორმაციას არ ქონდათ, იცით, ხო, არის ადრე წამდავდით, ხო, არის არისო ესეთი, არის გასხვა იყო, ნაკლებად იყო ეს ყველაფერი, მაგრამ უკვე 3 წელია ეს რა, უკვე ფაქტიურად ტრადიცია დიქსა. ოღონდ თავარია ახლა ვიღაცეების ცრუ რაღაც ინფორმაციას მოაყვებიან
ხალხი და მიყვნენ ცენტრთა დაცვა. აქ არ არის მხოლოდ პაროსანა. აქ არის უამრავი სოგოვანი დაავადებებია, სხვა დაავადებებია. დამსავალია ჯანსაღი უნდა იყოს. როგორც ადამიანს ჭირდება მკურნალობა და კვება, ხო? საჭმელი, ისე უნდა მცენარესაც. აი ამაზე გამამახვილოთ უყურადღება ვიჭერო რა. და კიდევ ერთხელ დაუბრუნდები იმას, რომ მოსავალი პირველი რაც ჩამოსვიდება, ავიღოთ, გავაშროთ ცალკე, ну, საშრობებში თუ შეიძლებაელი, აგერ არის საშრობები, თუ არ და საღრი შეიძლება გავაშროთ, ეხლა იქ ყოველთვის პირობები უნდა დავიცვათ, ჯუდბეგებია საჭირო, ხო? და მეორესაც უკვე მე კრეფავები რომ მოყვავს, ხო? ისინი აი მასიური კრეფაროა, ხო? ის ცალკე ავიღოთ, გავაშროთ, დავასაცხოთ, არაურიოთ. торе შეიძლება ერთდაიგივე გამოსავლიანობა იყოს კახაგია მაგრამ ფარულ სიდამპლეს დაეთყობა რა ფარულ სიდამპლეს კი ის რა არის 100-დან ერთის რო გამოერიოს ან ერთ ნახევარ რო გამოსი უკვე იმას ვერ ჩავშდებით რა აი პრემიუმ ხარისში და იმაში რასაც ელოდება ჩვენგან ევროპა და ну ძირითადად გერმანია იტალია და ვიდრე ჩვენ უკვე გვაქვს კომუნიკაცია პირდაპირ თხილის თქვა გადამამუშავებლებთან და შოკოლადის წარმოებლებთან იტალიაში და გერმანიაში და ხასმის სერტიფიკატები აქვს საშრობებს იცით ხო მიღებული სისუფთა ყველაფერი რაც თავარია ნიკულევადობა არის დაცული და აი ამ ინფორმაციას ჩვენ ვაწვით მაგალითად ჩვენ შეგვიძლია ფერეროს ქარხანას მივაწოდოთ ისე ჩვენი თხილი რომ ეცოდინებათ რომ ეს არის დარჩენის თხილიდან ანუ როცა კონტეინერი იტვირთება ეცოდინებათ რომ ეს არის დარჩენის თხილი და ამ კონტეინერში არის კახა და გიას თხილი აი ეს არის მიკვლევადობა რომელზედაც ძალიან დიდ ყურადღებას ამახვილებს თევრი ევროპა დავიგეთ იმიტომ რომ აი როგორც აი როგორც შამპანია ხო საფრანგეთში კონიაკი სადაც იწარმოება კონკრეტულად ერთ ადგილას იწარმოება ხო და იმიტომაც ეს არ არის ბრენდი საერთოდ კონიაკი იქაც ყველგან არის გამახვილებული განსაკუთრებული ყურადღება სწორედ აი მიკვლევადობაზე და მიკვლევადობა ბუნებრივია ნიშნავს რომ ეხლა აი ამ პროცესში უნდა გქონდეს მაღალი ხარისხის ანუ ევრო სტანდარტების მისაღები თქვენ და თქვენ ფაქტიურად პირდაპირ ასოციაციის გავლით პირდაპირ უკავშირდებით გერმანიაში, იტალიაში და სხვა ქვეყნებში შოკოლადის წარმოებას. ბატონო რამაზ, მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადოთ მომზანებისთვის. ძალიან კარგია და სასიამოვნოა, როდესაც აი და ფერმერებისთვის ხო ინფორმაციის მიწოდება. ცხადია, ახლა ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში თანამშრომლობთ, მაგრამ ტელევიზია არის ძალიან მნიშვნელოვანი და ნებისმიერი კარგი საქმის როცა ახორციელებთ, აი ჩვენ მაგალითად ბორნსომ ქიმიასთან ერთად, სიმჯენტას არომადგენლობასთან ერთად, თქვენთან ერთად ტელევიზიასთან, აგროტევისთან აუცილებელია რომ აი კარგად იყოს აი საზოგადოება ინფორმირებული, ხო? სწორედ ეს პიარი აუცილებელია და მადლობას გიხდით. ახლა მნიშვნელოვანი ეტაპზე გადავდივარ, მიუხედავად აი კოვიდისა და რაც რა პრობლემებიც არის, შაშანას და წელსაც ძალიან მომდუმებულია ხალხი და ყველას მინდა მოუწოდო რომ აუცილებელია რომ ცენარეთა დაცვაზე ვიზრუნოთ, როგორც აი მართლაც რომ ადამიანს ჭირდება კვება, მკურნალობა და ასე შემდეგ ზოგადად განვითარება ისეა მცენარეც და აქ არ არის მხოლოდ კონკრეტულ რაღაც ერთ დაავადებებს და ფაროსანაზე. იგივე ფაროსანა ჯერ კიდევ საფრთხეა. გამოსულიც არის, მრავლდება და ჩვენ ეს ბალანსი სწორედ აი მავნებლებთან ბრძოლაში არ უნდა დავარღვიოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ისე მივალთ 2016-17 წლებში, სადაც იცით რომ ფაქტიურად მთელი სასოფლო-სამეურნეო ვთქვათ ინდუსტრია განსაკუთრებულად დასავლეთში და განსაკუთრებულად თხილი იყო და თეორიული სეგმენტი იყო განადგურებული. ამიტომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ მუშაობა და შემდეგ კი აუცილებლად იქნება ჩვენ აქ ვიყავი წარმატებული ფერმერები და ყავს ძალიან ბევრი წარმატებული ფერმერი, უბრალოდ ჩვენთვის სასურველია რომ რა შეიძლება მეტი ადამიანი ანი ჩაერთოს აი ამ პროცესში და არ აყვნენ რაღაც ისეთ ჭორებს რომ აი შრომა არ არის საჭირო და შრომის გარეშე არც ერთი დარგი სასოფლო-სამეურნეო არ აქვს ნიშნ აქ არ არის მხოლოდ საუბარი თხილის ინდუსტრიაზე ხო ასეა შრომის გარეშე და ინვესტიციის გარეშე რაღაც გაწეული ხარჯების გარეშე ჩვენ შედეგს ვერ მივიღებთ ეს არის საკუთარი ბიზნესი აქ სადაც ვიმყოფებით არის თხილის ბაღი და ბუნებრივია ჩვენ ვეხმარებით მხოლოდ არა მხოლოდ აგრო საკითხებში არამედ ეკონომიურად როგორ შეიძლება და დავგეგმოთ როგორ შევქმნათ ისეთი პლატფორმა რომ გათვალისწინებული იყოს ყველაფერი აი სად როდის და თავარია აგროვადები ამისთვის კიდევ ერთხელ მადლობა გიქვით თქვენ ბატონო რამაზ დიდი მადლობა თქვენ
თქვენს ტელევიზიას დიდი მადლობა და ბორსომ ქიმიას სინჯეთა წარმომადგენლობას და ყველას მინდა თელ აი 10000-ობით ფერმერს მინდა წარმატება უსურვო, უხვი მოსავალი უსურვო, და რაოდენობრივად და ხარისხობრივად და ბრებრივი ახლა ფასას უსურებ ისეს, რომელიც იქნება მისაღები ფერმერებისთვის. ჩვენ ხო იცით ახლა ფერმერებს რაც უფრო მეტი, კიდევ უფრო მეტი გვინდა ხოლმე, ხო? მეც ფერმერი ვარ და ან ყველანი ფერმერები ვართ. ასე რომ ყველა წარმატება მინდა გისურვოთ. გაიხარეთ, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნო, რომ თქვენ უსმენდით საქართველოს თბილისის მწარმოებელთა ასოციაციის გენერალურ დირექტორს ბატონ გიორგი თოდუას. ეს იყო გადაცემა აგრორჩევები. მე ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.